მაგვიც არაზე უნდა დავაყენო რომ არასდროს ის აღარ ჩამეძინა. რასაკეთებ? And I wonder. აჩუმებენ სულ ბიჭო, აჩუმ აგდებენ, აჩუმებენ გარამზადებენ და დიდი ზეც. დაუსვა. არა გ გ ც გ ა ბ გ. რატო მარჯო მე? შენ თავზე შეიჭე. გასხა. მაგანაც. შენ გადაცემაში ეჭვიებარება ესე შენ. ლოგიკის გარეშე ხუია და რა ლოგიკა უნდა ვიყო ამ გადაცემაში მიყვეწები რა. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ირაკლი ღლონტი და ეს არის გადაცემა ლოგიკის გარეშე. რიგით მეორე ეპიზოდი და მოკლედ დღეს გვეყოლება სტუმრად უპოზიტიურესი ადამიანი და თქვენთვის ყველასთვის ნაცნობი და საყვარელი იუთუბერი ოზი, რომელიც ცოტა ხანში შემოგვერთება. მანამდე კიდე მინდა შეგახსენოთ, რომ აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დაუშეარეთ თქვენს მეგობრებს. მოიმარაგეთ პოპკორნი აუცილებლად. თან ბევრი პოპკორნი. ახლა კი ოზი. ოზი როგორ? აკრატა მოვიდა. რას ფიქრობ, აბა, ჩვენ გადაცემაში, ჩვენ ლოგიკურ გადაცემაში. მოიგე? სასჯელის გარეშე ნიოდეთ გამიშვებთ ახლა კიდე. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მე არავის არ უშვებ სასჯელის გარეშე, თქვენც არ გამიშვებთ ახლა სასჯელის გარეშე. აი, მიყვეს, მიხვედრილი ხალხი. ლოგიკურად რომ შევობენ, ხო? კი, აი, ლოგიკურად შევობენ. გადავიდეთ? თუ წასები არის ნაჯერ. მოდი ლოგიკას გავთიშავ და მე გადავიდეთ. ნაფიაში როგორ თამაშობ? აა, всё, გამახსენე. დაი! დაიწყოთ. ეგ არის. დაი, წესებიც ხო? მაყურებელმა იდეაში იცის წესები. უკვე, იმიტომ რომ წინა გადაცემაში. ეხა შემოვაკლეთ პირველი ჩვენი ნიუთი და ჩამოვიწრი საუბრადო პასუხებს და უნდა გამოვიწყო რა მოკლედ და სხვა სხვა უნდა მიხვიდე. ანახა ხარ? არა. როგორ გეცნობა? ზეხვია არის? ხო, რა თქმა უნდა, აბა რა. მარტივი მისაფერე არის. თუ მე დააგემუნე. შეგეძლოთ მე მანამდე ჩავა. ისე რომ მე არ უნდა დავაგებო არაფერი გაკეთო. მე მანამდე საავადმყოფო პასუხს შემოგიტყვი და რა ნახოთ რა. რამდენად გამორიცხო და რამდენად საერთოდ მიხვალ სწორპასუხამ. მე რატომღაც არამდონია რომ მივიდეს სწორპასუხამდე მეგობრებო, მაგრამ ნახოთ. მოკლედ პირველი არის. ქორწილში მორდენალი ბავშვი. აფრიკული წყალი და პატარა ნიანგი. შემდეგი არის სექს მაღაზიის ინვენტარი და D არის კიტრი და ლიმონადი. ფორმა რაღაცას მაგონებს ხოლმე. დღეს მეგობრებო ძალიან გავბოროტ, იმიტომ რომ სლენდერა ძალიან მარტივად გაზრდა და ეგრე სათხდება. არ ვეხმარები სტუმრებს რა. ჩვენ ვთქვით რომ დაისაჯოთ. ეგეთი არის წესები. მოკლედ ჩემთან. თუ გაითვალისწინებ იმას რომ აფრიკაში არის ძალიან ბევრი ქვიშა. ალახიც იქნება. და წყალი იქ რო გაივლის, ეს ფერის გამოვა ალბათ რა, თქვით დალექილიც არის მე მგონი, ხო? შეგვიძლია დახედო ჩვეულებრივად და ათვალიერო ყველა მხრიდან. თუ ვიღებ დაიცხი გასინჯე. აფრიკული წყალი გასინჯო რა გინდა? უფს. ბიჭო, არა, უეჭველი აფრიკელია, ეს ხო არა, წარმოშობით აფრიკელი არის ყველა პონჩი. და ეს მკვდარი ნიანგი მოიდანა. მკვდარი, ხო პატარა, შეიძლება მკვდარი იყოს, შეიძლება ცოცხალი იყოს. აუ, არ მოძრაობს. ხილაზე ყავს. ანუ ნახე დააკვირდი, ფერზე დააკვირდი. ხო არის ნიანგის ფერი? ანუ ნიანგის ფერი აქვს. ფერი აქვს, მაგრამ თურმე აქვს. ნახე, ამბურცულა. ნახე, ხმაც აქვს, ხო ნახე, შეკუ. ნიანგი ნიანგი. ანუ ნიანგი არის, მაგის ხმა გინდა? აა. აფრიკული წყალი და ნიანგი. დიდი მიშები. საჟელი ძალიან საჟელი არის, ძალიან გამწამდი. კაი. მაგრამ მოდი გამოვიცხოთ რა, ეს ნიანგი და. ანუ ეს მარტივად მოკლედ კი გამოვიცხოთ რა, იმიტომ რომ არ მოძრაობს და ნიანგი ცოცხალი იქნება, მომაჭამდა თიც მაინც. ეხ გადავიდეთ ალოგიკურად. ოკეი. შეგშობს. ფორმას დააკვირდი კარგად. შეხედე. ფორმას დააკვირდი. ახლოს არის, შორს არის. აი გავუკეთოთი რა. ლოგიკურად ახლოს არის შენთვის. შენთვის ახლოს არის? არა. ჯერ გემოს. ჯერ უნდა დამეშვნა და მე რომ უნდა. მაგრამ არა, გემოთი არ გავს რა. მე რაც ვიცი არ გავს არა.
რა თამამად ჩაკვიჭე. ოცხალიაც ბოდიშ ოცხალიან. გამოიცხას მესამეც. მოკლედ, გამოვრიცხეთ ორი და დაგვრჩა ა ვარიანტი, რომელიც არის ქორწილში მორბენალე ბავშვი და მეორე დაგვრჩა მოკლედ დე ვარიანტი, კიტრი და ლიმონადი. რომელს აერჩიო პირველს? რომელს გამოვრიცხავ? მეგობრებო, უსდი მე მგონი, ეხლა შექმნა ახალი კოქტეილი რაღაცა ძალიან საინტერესო და დაპატენტებაზე რა სიტყვები? რატი გუჩულებს? ეს კიტრს კი გავს. მაგრამ რითი გავს კიტრს? მე გადავობი ფერით გავს, ომით გავს. თანახ მოყა, ნახეთ. არაფერი არა. მოკმეჩილი არის თანდათ, მო კიტრი ესეთ მე არ ვიცი. საუბრობ პასუხი ხო, კიტრი და ლიმონადი. და არის კიტრი არის რაღაცა ში და არ არის. მოიგე. მოიგე. მოიგე, ანუ რიცხა უაჭველი? სასჯელზე დაფიქრდი კარგად. ეს თამამად არ იყო, მაგრამ ეს საჯარო შესრულება არ უნდა. გამორიცხულია. გამორიცხე. ხო, იმიტომ რომ ნახე როგორ რაღაცა ისკო კიტრი და ლიმონათი და ეს არის კიტრი რაღაც სითხეში. ჩვენი არასებული ლოგიკით ეს არის ქორწილში მორბენალი ბავშვი. ა ვარიანტი დააფიქსირე, ესე იგი? ა ვარიანტი. გავაწვანოთ? გავაწვანოთ ა. გავაწვანოთ მეგობრებო ა ვარიანტი რა. ელოდები გასულს? არა. მეუდე, მაინც დამენზრო. მოკლედ. შენი პასუხი სამწუხაროდ არის არასწორი. და შენ მოგიდა საჯელის შესრულება. ოჰ, გამაკვირვეს. ნახე რა ხმებს გამოსვით, გამოს. ბავშვით გამოსცემს ხმებს. აი, ვიტანე, აბა, პასუხი შეასრულე. ბავშვი, ბავშვი სხვა. ჩაოგო, ანუ ბავშვი სხვა. ბავშვია. ქორწილში დარბის. მაგრამ წააგ. მინდა კიდე ეს იყო კიტრი და ლიმონადი. არა, არსებობ. კაი, მოკლედ, საჯელზე გადავიდეთ ახლა. საჯელს რო გეტყვი, მე ნახე რა დაგამართება შენ. მოკლედ, ერთი წუთის განმავლობაში უნდა მოусმინო ხატია წერეთელის მორი პაფსას. როგორც აწერია. ნაშა ბიჭები, წამებისთვის მომემზადე. 3-2-1. არამჯერა რო ამას უსმენ. ცოტა ხანი უსმენ, მოგეწონება შენ, შეიძლება მოგეწონოს. ისეთ რაღაცას მასმენინე, რომ ამის მერე ვაფშე ყურიდან სისხლიც დენა თუ გამიჩერდა არ ვიცი. ვა. ორი. მეგობრებო, თქვენ ახლა ხედავთ ოზის ნატან სახეს. კაი, ხა. გავიგულავებ ამანის და დაიგულავს ბიჭო. ახლა შემიძლი მეცნიერების ხათრით უნდა გავუძლო. ვეღარ უძლო შენ. აუ ბიჭო, ტექსტი აქ ძალიან მაგარი ბიჭო. აი, არო არ ვისმენ. მაგვიც არასე უნდა დავაყენო, რომ არასდროს აღარ ჩამეძინოს და არ დამაგვიანდეს არაფერს. აა, დაჟე ორი წუთი უსმენ და ანუ გმირი არის, გმირი, ოლესტრის მოიწვენი და რაც. ძალიან მაგარია, მის სამღერის დასაწყისი არის გავიგულავებ დრე, თან ლუცა ლუცა, ლე! კაი მან, აი. კაი, რა სიტყვი, აბა როგორი იყო საჯელი? ბიჭო. ასატანი იყო? ბიჭო, როგორ კონტი, არი, იმდენად ცუდია, რომ კარგია რა. ანუ, პროსტა ერთ კითხვა მაქვს, აი, ეს ნაშა ბიჭებზე რატომ? პლეილისტში უეჭველი ჩაიწერება ხო შენთან? ბიჭო, Spotify-ზე თუ არის ალბათ კითხორე, სხვანაირად შანსი არა. ხატია გამოუშვია Spotify-ზე. მოსმენები გექნება. ჩემგან მე 3. შედეგ რა უნდა ისე ვთქვა? იმედი არის, დარგა დამეკრები, თორე? ა? ა? არა. აა, გამაინტერესებს ესე პარემ კითხოსაც დაგეს რა. როგორ ახერხებ, რომ სულ ესე პოზიტიური ხარ და ა ხოდა ამ ყველა საინტერესებს უეჭველი, ანუ ბიჭო, სუ პოზიტიური ხარ. ის Avengers-ი რო არის, ხო იცი, ფილმი. აა Avengers-ი ვიცი. ანუ Hulk-ი რო არის, პატარა წვანი არსებობა, ეს ბიჭო. ანუ ბოლოში, ან პირველი Avengers-ის ბოლოს სცენა, რო შეტარების შემოსება რო არის და
როცა ფალკატრო უნდა გადაიქცეს და ფალკატს გადაქცევა შეგიძლიაო რომ ეკითხებიან ან კონტროლი ხო და კიო და როგორ და ყოველთვის ბრაზიანიანო რა ანუ ხოლმებიან და მე ყოველთვის ხარებული ვარ ყოველთვის დეპრესიაში ვარ და უბრალოდ ნასე ვარ ხოლმე რა ანუ არ დეპრესიაში ვარ მიხარია უბრალოდ რა აბალანსე ფანო ნუ რა მოკლედ გადავიდეთ მეორე რაუნდზე არ გინდა რა კი გვინდა კიდე თუ ხატია წერტ ის ნაირი რაღაცა უნდა მომასმენო თუ ვაფშე წავალ ახლა არა არა დაკიდები არაფერს არ გვირდები რა არის ა პოზიში ეს აკუნდა იდო აი გადადე თუ გინდა ეს შეფასე გაშეფასო თუ ვერ ხედავდი საქმეში რა არის შენ ეს ჩამოგიწვლი? უფრო გაგივარტელება იგი. პირველი მოკლედ ეს არის. აა ვარიანტი არის. ინცეტი ბ სარაცხის სარჩი გ პლასტმასის დამჭერი და დ აკუმულატორის მსხვდარი. რა? ყველაფერი ძმაო არის ქართული სიტყვაა ეცოდე. არც მე მსხვდარი რა არ. ან მე თუ მითხარი რა ზია? ანუ კარგად ზღუდარი ამიხსენი რა დაფიქრდი გაკეთდა ქართული სიტყვა არის ქართული არის ცი არ ვიცი ავარიანტი იყო ავარიანტი იყო პინცეტი რასაკეთე არა გამორიცხე ოისა გამორიცხე გამორიცხული ესე მარტივად გამორიცხე გამორიცხულია თქო გაურის ფასის და უჯო. ბურა სარეზე ფოტა. ბურა სარეცხის სარჭი გ პლასტმასის სამჭერი და დ აკუმულატორის ზღუდარი. ესე იგი სარეცხის სარჭიო, ხო? იბეთა. ასე არის. გასაგებია. მე რა დატო მარჭო მე. შენ თავ შეიჭე. არ მინდა მე შენ თავს არ შევარო მარჭო. არ გერჭობა. სხვათა შორის წარე არის ესე. ალბათ შენ თავზე წადე. ბაჩუნა? არა, მე შევი, ეგრევე თავში ჩაიჭი. აბა ეხა იქ ხوار გავირჭობ, მახაც არ გავს ახლა ეს ნამდვილად. ფერზე დაგვიდე, რა იქნება ფერმა გითხოს რაღაც. სტაბილოსფერი და რა სტაბილოსფერი. სტაბილოსფერი იცი როგორ რაღაც არის? ერსოფტის იარაღები ხო გაქვს ნანახი? ხო და ერსოფტის იარაღებს სტაბილოსფერი თავი ხო იცი რატო აქვს? ნაღდი რო არის და სარჭი ნაღდი უნდა იყოს რომ დაარჭოს და ეს შანსი არაა რომ სარჭი იყოს ძმაო. ხარდაო და ლოგიკა იყო ეს. ბავშვები თამარიოს ვიცხავთ ეხა? ბეც გამოირიცხა ძმაო შანსი არა. ძა მარტიო ძა ანუ ძა შქარაშვები და არ გეშინია საჟელის? იქა დაასორი არის. სასჯელის შენ შეგეშენდეს ფუკაი. თუ სარტი არ მოჩინდა. არა, მადლობა. თან ისე საკიდრო მიხურდი. ანუ მივიქე და დამიტო მაგეთა. აი, შედეგი ვარ იმდენ. პლასტმასის. პლასტმასის დამჭერი გ და დ არის აკუმულატორის ზღუდარი. საინტერესო სიტყვაა. ზღუდარი? ზღუდარი. ზღუდარი. აკუმულატორის ზღუდარი, თან მარტო აკუმულატორის. აჰა. აკუმულატორის არა. აკუმულატორის არა. აკუმულატორი. ხო, ისე თუ იცი ბატარეას და აკუმულატორს შორის განსხვავება არის. ბატარეას და აკუმულატორს შორის? ხო, დამკვეთებს მინდა. ჩვენ კი ვიცით რა. აკუმულატორი სიტყვა არის, რომ ეგრევე წასულიყავი მაგისკენ რა კონკრეტულად მანქანაში რო იდება? ხო, აი მაგისკენ რო წასულიყავ, ბატარეაზე შეიძლება ჩოლობროდ ელემენტები. აი შენ ხარ ამითხარი, ისაო რა ქვია. გონი რომ გეხმარები ხო ეს? მანქანაში რო იდება, ნახე წადა? გონი რა გეხმარები, მაგრამ მანქანაში რო იდება, გატყუებდე. იმის ის გუდარი ხვარი ეხლა მან რა, ეს ამას ხომ უნდა კონდეს იმის ისაო. სამყაროს ლოგიკას იყენებს და წესების გარეშე თამაშობს ეს ადამიანი. წესები მისარო და არ ღვიე ხო დაიარა. კომენდანტი საერთოდ ბოლოს როდი შეხვედრის ახლა. ეს არ უნდა გითქვა ხო? ესეთი რაღაცები ამოიჭრე. აი მე ვერ ვარ. ანუ
შენ ვიდეოებში ანუ სულ იძახი რომ აი ხა დავბრუნდი, ხა დავბრუნდი, ხა დავბრუნდი მეგობრებო. ანუ ბოლო ბოლო როდის დავბრუნდები YouTube-ზე? ჩვენ ატუსი, ჩვენ ატუსი. ჩვენ დავბრუნდით? ის ყველაფერი შუტ кайფავდით რომ ანუ დავბრუნდი. როდის დავბრუნდი ყველანაირი ვალდებულებები შედავდით და მე მაინც ვიდეოებს დევდით ხოლმე წელიწადში 1-4-5 ცალს. ყოველ ვიდეოს ამბობთ რომ აი დავბრუნდით, დავბრუნდით, დავბრუნდით და მე გადმოგვიდა ეხლა ჩემს იმაზეც რომ აი დავბრუნდით და იმიტომ რომ რეალურად როდესაც დავიწყეთ ეს არხი იდეაში ჰქონდა რომ ყველაფერს გეგმის მიხედვით გავაკეთებდით და ერთი თვის მერე ყველაფერი თავდაპირა დადგა, იმიტომ რომ ბევრი რაღაც საქმეები გამოგვიჩინდა ისე რომ ვეღარ ვასწრებდით ამ ვიდეოების კეთებას რა. შესაბამისად დროშიც გაიწელა ეს ვიდეოები რა, ზოგჯერ გვაქვს ვიდეოებს შორის რაღაცა ორი კვირა, ზოგჯერ შეიძლება თვე გქონდეს რა ეს ვიდეოდან ვიდეოები და შესაბამისად დავბრუნდით ბოლო ვიდეოში გადავაქციე catchphrase-ად და მისალმების მაგივრად დავბრუნდით შევიწყებ რა ესე. კარგი. ასე რომ ხო, რა რაც ახდება გადავაქციე ვიდეოში ცხოვრობდეთ მაგ ხა ზოგიერთო. გუშინ კიდე დღეს რო ვიდეო დავდა ეს ვიდეო რო დაიდება მაგის წინა დღეებში რა ვიდეოც დაიდო ან ეს ხო ბოლო ვიდეო რაც დაიდო მანდაც თუ დააკვირდები ამბობ დაუბრუნდით გამარჯობის მაგივრად ასე რომ ხო დაუბრუნდი კაი რაკენია მაგრამ რას აპირებ მოკლედ ესე იგი აკუმულატორის ზღუდარე იცით თუ არ არის იმიტომ რომ მანქანაში რო მაშვები რა ქვია მე მგონი ეგ არის რაღაც ეს ისე ვიჭერ ხოლმე და აუ ხო, არა, იმას რკინის უნდა ქონდეს რა აქ. მერე? არა, რკინის? გამტარი რო იყოს. რკინა შიგნით აქვს, შიგნით რო რკინა აქვს, ეს როგორ უნდა მოდოი? ეს სურკინა არის. კარგად დააკვირდი, ნახე, სურკინა არა. როგორი მძიმე არის, შეხედე. ვერა, ვერ მოწვე. აკუმულატორი ზღუდარი იქნებოდა, მაშინ როცა რკინის იქნებოდა და ალბათ გამტარიანობა დაჭირდებოდა, თორე აკუმულატორს აჭირდება მეტი სხვა, ხო? და რკინის და დეტალი იმარტო შეგინთა და ამას ვერ მოდებ აკუმულატორს ასე რომ ლოგიკის გარეშე ქვია გადაცემას, ლოგიკის გარეშე. აა, კაი, მაშინ ხო? აუ, უცებ შემეცვალე. ვის უნდა 20000-ში წავედა? ანუ, გულზე თან 20000-ზე თამაშობ. თუ დაარა ხო შენ? კითხო თავ კომენტარში დაწერეთ მეგობრებო თუ დავარდო არა. ბჭო ახალგაზრდა ხარ ძაან. ამიტომ ეს არის აკუმულატორის ზღუდარი. რა ლოგიკით მივედი ამ დასკო? ო. არ გამორიცხავ თუ საჯელში ასრულებ. ან თუ მოვიგე საშკელი მიწევს? ოღონ ცოტა. ოღონ ცოტა? კი, საერთოდ გარაშე ჩვენ გარმერავ ვერ მიდის უეჭველ შეხება საერთოდ. პროსტა თუ წააგე, ალბათ 10-ჯერ ან 20-ჯერ მეტი საერთოდ შეხება. რა შვება? რა საკეთეს? აქი და დაიჭერეს კარგად. რო არის მოძრაობის იმ ეს დავშავოთ და ვეღარ დაიჭერს და აღარ იქნება პლასმასის დამჭერ. ყურად მივედი იქამდე რომ ეს თუ გავხსენე პლასმასის დამჭერი აღარ იქნება, იმიტომ რომ ვეღარ დაიჭერს. აჰა. ხო. შანსი არ არის. ამ ლოგიკას დაყვები. დაშლა აღარა საჭირო. აღარა დაშლა საჭირო. მაშინ დაშჭა არ მინდა მოდი. და ამ ორი და რომ ვეღარ წვეჭველი ამ. თუ ნახე ხო ვერ დავშალე ეს. ვერ დაშალე. ეხლა შეიძლება იყოს თან იჭერს. ნახე თებში ხო ეგრე შემოიტანე, დაჭერილი შემოიტანე თებში. ანუ რომელ ვარიანტს აფიქსირებთ? დე ვარიანტი გამოიგიცხებ. დე ვარიანტი გამოიგიცხებ. გავაწვანოთ. გავაწვანოთ. არა, გ ც გ ა ბ გ ა ბ ც. ხო, გ ვარიანტს დამჭერი მოკლედ დავაფიქსიროთ. კი. დავაგოთ პასუხს მეგობრებო. ეხლა გადაწყდება მიხმობენ. ტარარარა. და შენი პასუხი არის არა ფეს არ მიგებ. ყველა ხარია. ჩვენი გადაცემები და საჯელის და ციტაკის გარეშე, გამწარების გარეშე, ესეთის თომარი ვერ მიდის. შანსი არ არის. გიგას გადაურჩი ამდენი ხნის განმავლობაში და ეხლა შენ ორ ციტაკას აუცილებლად გაჭირო მაინც რა. ციტაკა სტუდიაში.
როგორ ამოწევს ხელდასმას? ხმაზე შემოწევი აკუსტიკა როგორ? სტანდერტს უჩრიე და მე შენს გირჩევ რომ ერთიანად გქენ დარენ და ერთიანად გამოწევდები. თორე დიდი ხანი მოიწევს მე ცალსაკე. დაი, როგორ შენ გინდა, დაი? ჩემ ვარიანტებს აღარ. როგორც მე მინდა? ორი ცალი უნდა შეჭამო, მომა. აა, ეგ არ მინდა და. შენი. მე ვაშ მე მოგასაღები და. უჰუ! გასხა. მაგანაც. კარგად ხა? ამ სახეზე. სახეზე. ნელა გავხსნა, ნელა გავხსნა. შეგიძლია გაანაიტრალო, თორე სახეზე ისეთ ფერი გაქვს, რომ ცოტა კაი მდგომარეობაში ვერ იმყოფება. ორივე შეჭამა? მე ვერ დავინახე. არა. არა ხო? მე ორი ცოტა მეგრე მივიდე. ა სხვა ტაქტიკით? კი. ოკეი. არ უნდა ჩაგვიჩო. კაი სანახაობა. ვისა თუ არ ჩაგვიჩო რა უნდა ქნა? გადავყლავო პირდაპირ. პატარები იყובიან ისე რომ ისოთ. ეს რა მარტივი ჩასაყვაპი იქნება. ნახე რამდენს ფიქრობს. ეგრევე გადაუშვი რა. რა გადაუშვა ეგრევეც. ორი კვირა მაინც გაგიხსენებდა. აი მიდის. აგესურდა? დაუსურდა. მიახო, მიახო, თორე დაიხჭო, მიახო. მუღამში მოვდივარ ახლა კონიცში. თუ გია მესამე წერე გადავჭი, ბარე მიდი. აი ხო, მერც სამთარი. აუ, გადაო. აი ღი მომაცლე სამ თელდებს შევჭამე ახლა და მე მართლა უფრო ძაან ცუდად გავხდი. არა, იქ იქნება. წაიღე, წაიღე მომაცილე ეს ვინ არის? კარგი და არა დაწია კი. ოღონდ ერთი რაღაცა თქმა მინდოდა რა, აქედან ვერ გადავშვებ ისე ყველა გადაცემაში გიტარა გიჭირავს ხოლმე მაფიის გადაცემებში და თავის პონჩი ესე უკრავს ხოლმე და ყოველთვის მაინტერესებდა რა ხალხსაც უეჭველი ვის რაღაცა ექსპრონტად უნდა შევისრულო რა. არა შე, ეხლა მაინტერესებს როგორი გოგოები მოსწონს სოზის რა. მითხარით მაგ. მოდი დავიწყოთ იმით რომ ყველაზე მთავარი რაც არის ადამიანში არის მისი შინაგანი. იმ ადამიანებს შორის ვარ, რომლებიც თვლიან, რომ smart is sexy რა, ეგ კონტინუარი ხო იცი? გარეგნობას ეგ ჯან დიდათ არ იმუშავებს. კი, მართალია, ფაქტორს თამაშობს თავიდან, მაგრამ ნუ დიდათ არ ამბობ რა. და დიდი ზეც. ხევანდელ ჩვენი გადაცემა მოკლედ ეს იყო. ბევრი ვიცინეთ, ბევრიც მეგონი ვიტირეთ. აი აქ არის ყველაფერი რა, ანუ აქიდან ამენს ეხა აქ არის რა. სუნთქვისას მეწვის ყველაფერი. ქვევით რო ჩავა, მე უკვე ცოტა უფრო უარესი იქნება. ჯერჯერობით ხოძი არის ოზი. აბა. აუ, თუ მეგეწონათ მეგობრებო, დღევანდელ ჩვენი ვიდეო და გადაცემა მოკლედ, თქვენი მოწონება უნდა დააფიქსიროთ, რა თქმა უნდა, გამოწერით და ლაიქებით და დაშერებით ამ ვიდეოთ. და რა თქმა უნდა, არ უნდა დაგავიწყდეთ ოზის ახსნას გადადით, აღწერაში იქნება, გამოიწერეთ აუცილებლად და ადევნა თვალყური ძალიან მაგარი კონტენტი აქვს, ხოთაშორის, ვინც არის. Waiting.
ესე შეიძლება ოზის თურმე და როგორ არაჩვენებდა ხოლმე მაფიის ღამეში რა. თავის ისე ჩუმას. მაჩუმებენ სულ ბიჭო, მაჩუმაგდებენ, მაჩუმებენ და გარამზადებენ. ეგრევე. მოსალეთ რომ ვიცი წავედი. და ჩახავს ეს რაღაც გააკეთე. ეს რაღაც. აა მოიცა. ეს ხრჩება. ხადია სახონა გავიგეთ და კოქტეილი წავუყურე.